Microsoft Word 2016 video გაკვეთილი შეეხება თარიღისა და დროის ჩასმას. Შევდივართ Insert menu-ში, ვირჩევთ ბრძანებას Date and Time და გამოსულ პანჯარაში ვირჩევთ რომელ ენაზე გვინდა თარიღის ჩასმა, ინგლისური თუ ქართული. Მაგალითად, ავირჩევთ ქართული, მივცეთ რომ დღეს არის კვირა 20 ნოემბერი 2016 წლის და მივცეთ ბრძანება OK. Ამ შემთხვევაში თქვენ ხედავთ რომ ჩაულებრივ ტექსტის რეჟიმში ჩაჯდა ეს თარიღი. ხოლო თუ Date and time ბრძანებაში ავირჩევდით იგივე თუნდაც იგივე ტიპის ფაილს და მივცემდით update automatically, დავაწყობდით OK-ს, მაშინ ნახავდით რომ როდესაც ხელს მივიტანდით ამ თარიღზე, მას გაუკეთდებოდა ნაცისფერი ჩარჩო, განსხვავებით წინა ვერსიისაგან. Სწორედ ნაცისფერი ჩარჩო გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ გავაკეთოთ update field-ი, ანუ განვაახლოთ ველები. Რაც იმას ნიშნავს, რომ ხვალ თუ გავხსნით ამ ფაილს, აუცილებლად თარიღი განახლდება ზეგთან ზიგინდელი თარიღი და ასე შემდეგ. ხოლო პირველ შემთხვევაში, როდესაც update automatically მონიშნული არ ქონდა, ეს თარიღი დარჩებოდა უცვლელი.